პაციენტი ჩვენს კლინიკაში გადმოყვანილი იყო გონების დაკარგვის ეპიზოდით. შეფასდა პაციენტის მდგომარეობა როგორც მძიმე მდგომარეობა და გადაწყდა ჰოსპიტალიზაცია კავკასიის მედიცინის ცენტრში. ჩვენ მივიღეთ პაციენტი, რომელიც სიკვდილის ცოცხლის მიჯნაზე იყო. მისი გული, ესე იგი, 2.5-ჯერ უფრო ცუდად მუშაობდა, ვიდრე ნორმალური ადამიანის გული, რაც ფაქტიურად ინვალიდიზაციას ნიშნავდა. მე ვარ ლაშა ლაშკავა 30 წლის სენაკიდან. ვიყავი ქორწილში, და როცა ალკოჰოლი მივიღე ბევრი, გავხდით ცუდად. სამეგრელოს ერთ-ერთ კლინიკაში გადამიყვანეს მოწამვლის მიზნით, რომ ფიქრობში იყო მოწამვლა. მაგრამ აქ გადმომიყვანეს კავკასიის მედიცინის ცენტრში. აქ მოწამვლა იყო გამომდინარე იქიდან, რომ ქონდა გულის შეტევა. საკმაოდ რთული, კომპლექსური პაციენტი იყო, მისი სირთულე გამოწვეული იყო ახალგაზრდა ასაკით და ახალგაზრდა ასაკისთვის შეუსაბამო გულის უკმარისობით. პაციენტს ჰქონდა ორი თანდაყოლილი დაავადება, ეს არის VPV სინდრომი, გულის უკმარისობა, რომელიც განპირობებული იყო კარდიომიოპათიით. აი ამ დაავადებების თანხმედრამ გამოიწვია ის, რომ გადიდებული ჰქონდა გული და თან დაერთო უკვე კიდე მესამე დაავადება, მოციმციმი არითმია. ფაქტიურად გულის გაჩერება შეიძლება დავარქვათ, იმიტომ რომ მისი გული მაშინ ალბათ დაახლოებით 300 დარტყმამდე და შეიძლება მეტიც ჰქონდა, ესეც მიმოსცევა ჩერდება ამ შემთხვევაში. ეს პაციენტი დროულად აღმოჩნდა კლინიკაში და მოხდა ამ არითმიის კუპირება. საჭირო იყო პაციენტის ეგრეთ წოდებული კომპენსაციის პერიოდამდე მისვლა. ამიტომ პაციენტის მართვაში რეანიმაციულ განყოფილებაში ჩართული იყო მთელი გუნდი, როგორც რეანიმატოლოგების, ასევე კარდიოლოგების, ასევე თერაპევტების და ასევე არითმოლოგების შემადგენლობით. ძალიან დიდი ალბათობა იყო არითმოგენური სინკოპეს და კომატოზური მდგომარეობის განვითარების რისკი. თუმცა სწორი მართვის საშუალებით გადავლახეთ ეს კრიტიკული პერიოდი, პაციენტს არ დაჭირდა მართვის მტკვაზე გადაყვანა, არ დაჭირდა დამატებითი არითმოგენული მედიკამენტების და ჩარევების განხორციელება რეანიმაციაში მკურნალობის დროს. გავიარეთ ის სახიფათო პერიოდი, რომელიც ჰქონდა რეანიმაციაში ყოფნის დროს და პაციენტის გაწერა შეგვეძლო, უკვე ასე თუ ისე ადეკვატურ მდგომარეობაში, მაშინ უკვე დავგეგმეთ ლაშასთან ერთად, რომ უგუნალებდით VPV სინდრომს. ეს არის ოპერაცია, სტანდარტულ შემთხვევაში არ არის ეს რთული ოპერაცია, მაგრამ ლაშას შემთხვევაში სირთულეს წარმოადგენდა ის, რომ გული იყო დიდი, ჰქონდა მოციმცემი არითმიის შეტევები. ოპერაციამ ჩაიარა შედეგიანაც ერთი დაავადებისგან, ასე ვთქვათ, გავათავისუფლეთ. და შემდგომ ვაკვირდებოდით უკვე მის გულის კუმშვადობას. პროგრესი რო ვერ დავენახეთ, გადავწყვიტეთ, გადავსულიყავით შემდეგ ეტაპზე, ანუ დაგვეყენებია კარდიორესინქრონიზაციული თერაპიის მოწყობილობა, ანუ სამკამერიანი დეფიბრილატორი. შემდეგ ეტაპად, ასე ვთქვათ, გავახორციელეთ ეს ოპერაცია. რა თქმა უნდა, დაინიშნა ადეკვატური თერაპიაც, ჩაიდგა ეს აპარატიც და საბოლოო ჯამში, დაახლოებით 2-3 თვის შემდეგ მივიღეთ შეიძლება ითქვას ფანტასტიკური ეფექტი ყველაფერი ამ манипуляციებიდან. აპარატი ჩამიგდეს და ამ აპარატის შემდეგ ვაგრძელებ ცხოვრებას და ჩემს საქმიანობასაც დავუბრუნდი და თავს კარგად ვგრძნობ ახლა. დღესდღეობით იმ პროცედურების და ოპერაციების შემდგომ, რაც ლაშამ გაიარა, მისი გული მუშაობს როგორც ჯანმრთელი ადამიანის გული და ის შეუძლია დაუბრუნდეს საყვარელ სამსახურს, ოჯახს და აბსოლუტურად აქტიური ცხოვრების წესი კონდეს. წამატებელს კავკასიის მედიცინის ცენტრის გუნდს, რომელიც არიან ძალიან თბილი ადამიანები და ისე მიმიღეს, რომ თითქოს სახში ყოფილიყავ და ჩემ ოჯახში ყოფილიყავ, ისე მივიღე მართლა თავი.